საღამომშვიდობის საძურფესო ტელემაყურებლობა მოგესალმებით. დღეს პარასკევია 19 საათიდან კი სტარტი აიღო გადაცემამ ტელეკომპანია მეგათევის პირდაპირ ეთერში, რომელსაც სახელად დისკურსი ეწოდება, რომლის წამყვანი მე ნანა თევდორაძე გახლავართ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენთაგანს გადმოერთეთ მეგაზე და დარჩით ბოლომდე ჩვენთან ერთად, რამე თუ საინტერესო სტუმრები გვყავს, როგორც ხდება ხოლმე ტრადიციულად, არ დავკარგავ დროს და გაგაცნობთ წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს. ლეიბორისტული პარტიის ქუთაისის საქალაქო ორგანიზაციის კოორდინატორი ბატონი სამსონ გუგავა, საღამომშვიდობისა ბატონო სამსონ, მოხარული ვარ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონი თემურ ცამციშვილი, ორგანიზაცია რუსეთი ოკუპანტიას წარმომადგენელი, პარტია გირჩის ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი, საღამომშვიდობისა თემურ, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სამოქალაქო აქტივისტი ბატონი გოჩა ჩხეტია, რომლის ვიზიტი ნებისმიერი სახის გადაცემაში ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით. მოხარული ვარ რომ დღესაც ჩვენთან ერთად ხარ, მაგრამ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ კვლავ მძიმე ვითარების შესახებ გვიწევს საუბარი და ეს პოზიტიური ნოტა და პოზიტიური ამბები ჩვენი ქვეყნისთვის რაღაც უცხო გახდა ბოლო დროს, ასე რომ დღეს ძალიან მძიმეა დღეა, ვფიქრობ თითოეული ქართველისთვის ეს ფონი ჩემზეც მოქმედებს. მოყოლებული გუშინდელი დღიდან გამომყვაი ამ დრომდე და დღესაც რაღაც ქაოსია ქვეყანაში და მოკლედ ძალიან კარგად ვიცით თუ რა თემას ვეხებით და კიდევ ერთხელ თანხმდებით რუსეთი ოკუპანტია, მაშასე დავიწყოთ გადაცემა ბატონო სამსონ. მოდით შევაფასოთ მიმდინარე მოვლენები. მოგესალმებით, მადლობას მოგიხდით მოწვევისათვის, მოგესალმებით თქვენს ერთგულ ტელემაყურებელს. შეეხება მიმდინარე მოვლენები საქართველოს ყოფიერებისათვის ახალი არ არის ისტორიის ყველა ეტაპზე, გარკვეული ქარტეხილები თან ახდა ჩვენ ყოფიერებას. შესაბამისად, დღევანდელი მოვლენებიც და ამაზე არაერთი განცხადება გავკეთებია თქვენი ეთერიდანაც, რომ არსებული ხელისუფლების მოღვაწეობა უბრალოდ ლოგიკურად მივიდოდა ამ დასასრულამდე. ეს დასასრულია ხელისუფლების, არსებული ხელისუფლების. პირველი რაც შეიძლება ითქვას, ნებისმიერმა ხელისუფალმა უნდა გაიაზროს, რომ ის არ არის ბატონი და რაღაც აღმატებული ვიღაცაზე, ის არის მსახური და მსახურს არანაირი უფლება არ აქვს ადამიანებზე აღმართოს ხელი. თუმცა ამ მონაცემით აი ამჟამად როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება რამდენად იაზრებს აი ამ ყველაფერს? სამწუხაროდ ჯერ კიდევ ვერ იაზრებენ, აბსოლუტურად ნულოვანია მათი კრიზისული მართვის მენეჯმენტი. ხედავთ რომ ყოველ ნაბიჯზე შეცდომებს უშვებენ, ამას მოწვევს თავიანთი განცხადებები, თავიანთი ქმედებები. სოციალურ ქსელში ქონდა თემურის დაწერილი სისხლიანი რეჟიმის 16 წელი. 16 შეიძლება ითქვას უფრო მეტია, მაგრამ თუ შევხედავთ ვერცერთმა უახლოეს ისტორიაში არსებულმა ხელისუფალმა ვერ გაძლო ისე, რომ არ დაეღვარა სისხლი. სამივე ხელისუფალი ამ ცოდვის მატარებელია, შესაბამისად ამ ხელისუფლებასაც სხვა მომავალი არ აქვს, მან დაასრულა, გუშინ დაასრულა არსებობა, დანარჩენი დროის საკითხია. ბატონო სამსონის 9 წლიანი ეგრეთ წოდებული სისხლიანი რეჟიმი, რომელსაც როგორც მოიხსენიებენ, რატომ ვერ გამოიყენეს? რომ მსგავსი ტიპის შეცდომები მათ არ დაეწყო და თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის მათი დასასრული და დასასრული არ დაეჩქარებინათ აი ამ მოვლენებში. სამწუხაროდ გონიერი ადამიანები სხვის შეცდომებზე სწავლობენ, მაგრამ ჩვენ გონიერი ხელისუფლება სამწუხაროდ არ გვყავს. სამწუხაროდ არ გვყავს და მათი მოსვლის დღიდან ჩვენ ამას უკიჟინებთ ქართულ საზოგადოებას, რომ არ შეიძლება ოლიგარქია მიუშვათ ხელისუფლებაში. ჩვენ ნახეთ ოლიგარქიამ გარეკა პოლიტიკოსები პოლიტიკიდან, პრაქტიკულად პოლიტიკოსი არ დატოვა ხელისუფლების არცეთ შტოში, მოიყვანა თავის საბანკო კლერკები, რომლებიც ორიენტირებული არიან საკუთარ მოგებაზე და ბუნებრივიც არის სახელმწიფოს მართვა პოლიტიკოსების გარეშე თუ რა შედეგებამდე მივა ჩვენ გვაჩვენა ამ მაგალითებმა, თუნდაც ამ ბოლო დღეს რაც მიმდინარეობს. არ მგონია რომ ჩვენი ხელისუფლება იაზრებდეს თავიანთ შეცდომებს, ხო წარმოგიდგენიათ, საკმაოდ სრულიად საკმარისი იყო თუნდაც ის რაც დღეს მოხდა ქუცნაშვილის წასვლა თუ კობახიძის გადადგომა, ეს თავის დროზე გაეკეთებია და ის ადამიანები არ დასახიჩრდებოდნენ, ხო? ის ადამიანები არ გაიმრუდებდნენ თავიანთ მომავალს. რა არის ეს სახელმწიფო მოძალადე ინსტრუმენტი შეიძლება იყოს, მაგრამ არა საკუთარი მოსახლეობის და მოქალაქეების მიმართ. უამრავი ადამიანი დაასახიჩრეს, უამრავი ადამიანი წელს ისევ საავადმყოფოში, უამრავი ადამიანი დაპატიმრებული ყავს. თითქოს ხო ესეც გასაგებია. რა თქმა უნდა ეს აქციები არ შეჩერდება საზოგადოებაში ის აზრი
ისედაც მომწიფებული იყო, რომ არსებული ხელისუფლება ამ ფორმით, ამ მმართველობით ვერ გააგრძელებდა დიდხანს, მაგრამ თავიანთი უგუნურებით მათმა დააჩქარეს თავიანთი მომავალი, ისინი იქნებოდნენ თუ არ იქნებოდნენ, ამას არსებითად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ როდესაც ასე ტრაგედიას ატრიალებ ქვეყანაში, უკვე სხვა ვალდებულება ჩდება მოქალაქეების ჩვენს მიმართ და სხვა ვალდებულება ჩდება ხელისუფლების მიმართ. ჯერ კიდევ აქვთ დრო შეცვალონ საარჩევნო კოდექსი და მოემზადონ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისა, ეს იქნება გამოსავალი იმ კრიზისული სიტუაციიდან, რაც დღეს ქვეყანაში არის, წინააღმდეგ შემთხვევაში კიდევ უფრო გართულდება სიტუაციები, რომელსაც არ ვისურვებდი, მაგრამ უბრალოდ სხვა გამოსავალ საზოგადოებას ეს ხელისუფლება არ უქმნის. მადლობთ ბატონო გოჩა, მოდით შევაფასოთ არსებული სიტუაცია. სხვა გადაცემაში ქართულ ტრადიციებზე ვსაუბრობდით და რაღაც არასწორად და ცუდი გაგრძელება ხდება ამ ყველაფერმა. ტრადიციებიდან გამოვალ ისე მივესალმებ თქვენ ტელევიზიის მაყურებელს და მოგესალმებით. მაშინ საუბარი ქონდა რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ქართველების ეს არის რომ ღრმა ანალიზი მოვლენების და კრიტიკული ანალიზის უნარები არ აქვს და მე ვატყობ რომ საერთოდ ამ მოვლენასაც აკლია სერიოზული განსჯა სერიოზული ანალიზი გაუმწვევი მიზეზები რა იყო ამ ყოველგვარი ამ კატასტროფას დავარქმევ რაც მოხდა იმიტომ რომ შეეწირა რამდენიმე ადამიანის ჯანმრთელობა და 305 ადამიანი დღესდღეობით დაკავებული არის ფიქრობ აბსოლუტურად უკანონო და აბსოლუტურად ყოველგვარი დასაბუთების გარეშე. რა ხდება ესე იგი უნდა ფიქრობ ეს არის საბოლოო ლუსტრაცია ბიძინა ივანიშვილის ის რომ თითქოს მან არ იცოდა რაღაც პროტოკოლს და რაღაცებს დაბრალებს თითქოს ეს პროტოკოლით არ იყო გათვალისწინებული რუსეთის დუმის დეპუტატის ერთ-ერთი მახროვი შავრაზმელი დეპუტატის რომელიც გამოირჩევა არტიქართული განწყობებით რომელიც არ ცნობს საქართველოს ოკუპაციას და რომელიც ცნობილი არის თავისი ესეთი ანტიქართული განწყობებით. თუმცა ეს კვიციანმა პროქართულიც უწოდა ხო? ხო, ნუ ერთმა სასულიერო პირმა და კვიციანი არის რუსეთის აგენტი, მან ეს აგენტის ვალდებულებები შეეძინა 2008 წლის აგვისტოში, როდესაც რუსეთი თავს დაგვესყიდა ის ნაცვლად იმისა, რომ ჩამდგარიყო საქართველოს სამსახურში, გადავიდა აფხაზეთის ტერიტორიაზე და იქ ჩადგა რუსული სპეცსამსახურების სამსახურში და ანტიქართულ პროპაგანდას ეწეოდა სოხუმის ტელევიზიიდან და ინტერვიუებს აძლევდა გაგანია ომის დროს, როდესაც რუსები გუბომბავდნენ, რუსებისთვის სასარგებლო პროპაგანდას ეწეოდა იმჟამად კარგად მახსოვს მისი ეს სამარცხვინო საქციელი და დღეს ეს კაცი დღეს სამარცხვინო საქართველოს მოქალაქე მენტორის ენი ვესაუბრება ჭკუას ვარიგებს და გუშინ გაწევა გამოწევას ჰქონდა იმ ადამიანებთან ვინც გააპროტესტა პარლამენტის იმ წევრებთან ვინც გააპროტესტა გავრილოვის ეს თავხედობა ის თავხედურად მივიდა ჩაჯდა პარლამენტის საქართველოს პარლამენტის სპიკერის თუმცა როგორც თავად აღნიშნა თავად შესთავაზეს ეს ქართველებმა და ის თავის წინ დამნაშაულს ამ შემთხვევაში ვერ ხედავდა მე ძალიან მეეჭვება რომ ეს იყო სწორი ინფორმაცია ეს არ მგონია რომ ეს ქართველების ეს პროტოკოლი ზუსტადაც მე ვფიქრობ რომ ასე იყო ის გათვალისწინებული ყველაფერი და კიდევათაც რომ ყოფილიყო შეთავაზება საქართველოს მხრიდან ის კარგად უნდა აცნობიერებდეს რომ ის იმ ქვეყანაშია რომელი ქვეყნის ოკუპაციას რამდენიმე წლის წინ მოახდინა რუსეთმა რომელ ქვეყანასაც რუსეთმა რაღაც საგანმანათლებლო აქტებით ორი დიდი ტერიტორია წაართვა და ცნო ისინი დამოუკიდებელ ქვეყნებად და მას არც უნდა ეკადრებია რომ ასეთ ქვეყანაში ჩამოსული ცოტა თავდაჭერილად უნდა ყოფილიყო და არც უნდა ეკადრებია წარმომადგენლობითი ხატის ჩუქება ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი არის ხატებს ესენი როგორც რაღაც მონობარათებს ისე ურიგებენ ერთმანეთს და ეს არანაირად მათ რწმენას მათ რაღაც ღვთისმიერობას მათ ქრისტიანობას მათ რაღაც ნორმალურ ადამიანობას აბსოლუტურად არ ამტკიცებს და ეს ხატები არის როგორც აი მე თქვენ მონობარათი რომ გაჩუქოთ და არანაირი მას ფსიქოლოგიური ან რელიგიური ან რაიმე მოწამეობრივი დატვირთვა არ ექნება ძნელია ილაპარაკო კაცზე რომელიც არის რუსეთის კომუნისტური პარტიის ლიდერი ერთ-ერთი გამოჩენილი ლიდერი ვილაპარაკოთ მის ქრისტიანობაზე და მის არის ღვთისმიერობაზე პარტიამ რომელმაც წინა საუკუნის 70 წლის მანძილზე ფიზიკურად გაანადგურა რუსეთის და საქართველოს მღვდელმსახურები და ანგრიენა 10000-ობით ეკლესია და ეს კაცისგან ახლა ეს ხატის მიცემა ჩუქება ეს არის ფარისევლობა და მეტი არა. ეხლა რაც შეეხება
ანალიზისა. მე მინდა თქვა, რომ ესე იგი დავიწყე იმით, რომ ბიზნა ივანიშვილმა გააკეთა საბოლოო ლუსტრაცია, მან ის იყო შეფარული, ის თამაშობდა, გვაჩვენებდა საზოგადოებას და არა მარტო ჩვენ ქართულ საზოგადოებას, არამედ მსოფლიო საზოგადოებას აჩვენებდა საკუთარ თავს, თითქოს ის არის დამაბალანსებელი ფაქტორი დასავლეთსა და რუსეთს შორის, რომ ისგან გარკვეულწილად თანამშრომლობდა ამერიკასთან, ევროპასთან და ასევე რუსეთთანაც, მაგრამ გუშინდელმა მოვლენებმა აჩვენა ის, რომ ბიზნა ივანიშვილი ეს არის პუტინის, ასე ვთქვათ, ნამესტნიკი ბჭყალებში, გუბერნატორი, საქართველოს გუბერნატორი, რომელიც ასრულებს მის დავალებებს, პუტინის დავალებებს და თითქოს ის, რომ მან არ იცოდა, რომ რა იყო გათვალისწინებული და თითქოს ეს გავრილოვის და ეს მართლმადიდებლური ქვეყნების ასამბლეაზე, რომელსაც ცალკე მოგახსენებთ, კიდე თუ რა ორგანიზაცია, ეს ამას ცალკე აღნიშნა და თითქოს მათი დღესწრიგი არ იყო, ეს დღესწრიგი თითქოს არ იცოდა და თითქოს ეს ყველაფერი შემთხვევი და რაღაცა გაუთვალისწინებლად მოხდა. არას ეს მოხდა სწორედაც რომ ბიზნა ივანიშვილი სწორედაც იყო ამ ყველაფერი მოვლენების საქმის გულში, იმ დაგეგმილი ღონისძიებების საქმის გულში. მე ნაკლებად მჯერა, რომ ზაქარია ქუცნაშვილი ან ვინმე სხვა საქართველოში ოცნების წევრი, აქტივისტი გეგმავდეს რაიმე ღონისძიებას ბიზნა ივანიშვილთან შეთანხმების გარეშე, ისე რომ ბიზნა საქმის გულში არ იყოს. ეს იყო მიზანმიმართული რუსული პროვოკაცია, მე დავარქმევდი ამას რუსეთის მიერ ტესტირებას, საქართველოს ტესტირებას იმაზე, რამდენად არის საქართველო მზად მიიღოს რუსული ნეოკოლონიალიზმის ახალი ტალღა. ანუ ეს ხალხი, რომელიც გამოაგზავნა რუსეთმა ამ ახლა მინდა შევეხო ამ მართლმადიდებლურ ქვეყნების ასამბლეას, ეს არის რუსების თაოსნობით და რუსების აქტიურობით და დაფინანსებით შექმნილი ორგანიზაცია, მას არაფერი აქვს საერთო ქრისტიანობასთან და რელიგიასთან, ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდისტული, რუსული პროპაგანდისტული გაერთიანება, საერთაშორისო გაერთიანება, რომლის მიზანსაც წარმოადგენს ევროპის, აღმოსავლეთ ევროპისა და პოსტსაბჭოთა სივრცის იმ ქვეყნებში პოლიტიკური გავლენების გაძლიერება, რომელთა მოსახლეობის უმრავლესობა წარმოადგენს მართლმადიდებლური ეკლესიის მრევლს. მე ძალიან მიგვიყვარს, როგორ მოახერხეთ და ამ ხაფანგში, როგორ მოახერხეთ, რომ ჩვენი ქვეყანა შევდენეთ ამ ხაფანგში, რომელსაც ქვია მართლმადიდებლური ქვეყნების. კარგით, ხო, თქვი, რომ ეს არის ბიზნა ივანიშვილის უშუალო მონაწილეობით დაგეგმილი ყველაფერი, ეს იყო რუსეთიდან ტესტირება, აინტერესებდათ ეს ყველაფერი გათვლილი იყო, რომ ის უნდა ჩამჯდარიყო გავრილოვი სპიკერი, საქართველოს პარლამენტის სპიკერის სავარძეში და აინტერესებდათ მიიღებდა თუ არა ამას ქართული ხალხი და რამდენად უმტკივნეულად მოხდებოდა ეს თავხედური პროვოკაციული აქცია, მაგრამ საქართველოს სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ეს რუსული ტესტი ბრწყინვალედ აძლია საქართველოს აჩვენა რუსეთს და არა მარტო რუსეთს. მე გადავხედე დღევანდელ უცხოურ პრესას და ეს მოვლენები ჩვენი ქვეყნისთვის ძალზე სასარგებლო და სარგებლის მომტანიანად არის გაშუქებული. შეფასებული ეს მოვლენები, როგორც რუსული დეპუტაციის თავხედურ საქციელზე, ოკუპაციის მონაწილე დეპუტატების და ოკუპაციის მხარდამჭერი რუსი დეპუტატების წინააღმდეგ მთელი საქართველოს აღშფოთების გამოხატულებად, რაც ძალიან კარგია და ნამდვილად ამ არეულობიდან, ამ კატასტროფიდან, რაც გუშინ მოხდა და დღეს გრძელდება კიდე საქართველოში, რაც სარგებელი მაინც ნახავს საქართველოს. გოჩა, მოგესალმები კიდევ ერთხელ. ქუთაისში უკვე არსებობს ხო ორგანიზაცია რუსეთი ოკუპანტია უკვე რამოდენიმე დღის განმავლობაში, თქვენ ბრძანდებით მისი ერთ-ერთი წარმომადგენელი, მოდით შევაფასოთ. ეს არსებული ფონი არის ის გვისაუბრია, ხო? კრიზისი დაიწყებოდა, მანამდე და აქტიურად ამ ორგანიზაციამ მანამდე დაიწყო ფუნქციონირება, Facebook გვერდი შეიქმნა, სადაც დაახლოებით 400 ადამიანი აღწევრიანებული და ეს ადამიანები, რომლებიც თქვათ ცალ-ცალკე ხან სტიკერებს ვაკრავდით და ხან რაღაც აქტიურებს მართავდით, ამ კუთხით ახლა ერთიანი თუ არც ვიცნობდი ბევრი ისეთი ადამიანი, თუმცა ცალ-ცალკე რაღაცა ერთ საქმეს ვაკეთებდით და გუშინ ანუ სანამ ეს კრიზისი დაიწყებოდა და რეალურად ეს ამბავი მოხდებოდა, მანამდეც აქტიურად რამოდენიმე კარგი ღონისძიება ჩავატარეთ და გადაფარა ხა ამ მოვლენებმა, თორემ ადგილობრივი თვითმმართველობის ბევრი დეპუტატი და მაღალი თანამდებობის პირიც კი ჩაერთო ღონისძიებაში და ვფიქრობ გაგრძელდება ხო აქტიურად თქვენი საუბრობთ ძალიან მალე დავდივთ ინფორმაციას, კიდევ ვაცლებთ დროს გასაგები მიზეზების გამო. რაც შეეხება პროცესებს, ჩვენ გვაქვს ერთი ფაქტი და ეს ფაქტი არის ის, რომ გვაქვს
პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში და მოცემულობა გვაქვს რომ პოლიტიკური კრიზისის დროს აუცილებლად პასუხისმგებლობა უნდა იყოს ხელისუფლებაში ყოფნა გუნდმა, კონკრეტულმა პოლიტიკოსებმა და კონკრეტული რაღაც ინსტიტუტების წარმომადგენლებმა, ხო? თქვა შინაგან საქმეთა მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარე გადადგა და თითქოს ეს პროცესი, როგორც ხედავთ, ეხა პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომით რაღაც თითქოს კალაპოტისკენ ბრუნდება, ხო? მაგრამ ეხა გუშინდელი რამე საკითხის თემა არა. და რატო არა საკმარის ქართული ოცნება არ არის ეს პოლიტიკური ძალა, რომელიც დაკომპლექტებულია იმ ადამიანებისთვის, მათი პოლიტიკური ლიდერები საერთოდ გამოცილებული არიან პოლიტიკური პასუხისმგებლობისგან. შესაბამისად, აი პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომაც კი არ იწვევს საზოგადოებაში იმის განცდას, რომ რაღაც პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღეს და რაღაც პოლიტიკური საფასური გადაიხადა ქართულმა ოცნებამ. ეს არის სამწუხარო ფაქტი. ამას ახლა ბევრი მიზეზი აქვს. ამის მიზეზი ისაა, რომ ჩვენთან სამწუხაროდ ჯერ კიდევ არა გვაქვს დამოუკიდებელი ინსტიტუტები და კიდევ რაღაც რამოდენიმე ადამიანისგან შემდგარი კლანი მართავს ქვეყანას და არ აქვს პოლიტიკური ლიდერები, რომელთა გადაწყვეტილება ან წასვლის შესახებ, ან მანამდე მოსვლის შესახებ ამ ადამიანების რაღაც პოლიტიკურ ბექგრაუნდზე გადიოდეს და პოლიტიკურ დივიდენდების გამოიყვნენ ეს ადამიანები ან თანამდებობაზე, ან პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პირები. ეს ამ ქართული ოცნების მართვის და იმ პოლიტიკური სისტემის ბრალი არის, რომ ამ ადამიანების გაშვებაც კი ამ ღელვარებას ვერ ჩააქრობს ვერანაირად. მით უმეტეს თუ არ დადგა პირდაპირ შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი, წყალებში რაღაც ჭინის იმას უძახიან, როგორც ყველა მინისტრი საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. კრიზისის კრიზის არა სუპერ მინისტრი უძახიან თუ რაღაც აღარ მახსოვს იმერმე სუპერ რაღაცა მინისტრი დაარქვა. როდესაც საქართველოს ყველა ხელისუფლებას კრიზისი უდგებოდა, ყოველთვის ერთი ადამიანი გამოჩნდებოდა, რომელიც მთელი ძალაუფლებას ასე რაღაცა თითქოს ებღაუჭებოდა და ყველაფერს აკონტროლებდა და ეს პერიოდი უდგას ახლა ქართულ ოცნებას და გახარიას გაშვებაც კი ჯერა რომ ამ პოლიტიკურ და ზოგადად არა მარტო პოლიტიკურ საზოგადოების მოთხოვნას ბოლომდე ვერ ჩაასრულებს, იმიტომ რომ აქ საუბარია თუნდაც მთავარ მოთხოვნაზე, რომ 2020 წელსაც არჩევნები ჩატარდეს პროპორციულად რაც ნიშნავს სისხლის სისტემით, რაც ნიშნავს იმას, რომ წინაპირობა იქნება იმისა, რომ ქართული ოცნება როგორც პოლიტიკური ძალა გადაინაცვლებს ოპოზიციაში და ჩამოუცილდება ქვეყნის მართლობას. ნუ ეხლა სხვა საკითხია ოპოზიცია რას იზამს, ის ავირჩევთ როგორი ხო, მრავალპარტიული პარლამენტი გეყოლება, თუ ის არავინ არ იცის როგორ გამართლდება პოლიტიკური პროცესები, მაგრამ ქართული ოცნებას ეხლა მაქსიმუმად შეუძლია გააკეთოს არის ეს, რომ ყველა მოთხოვნა შეასრულოს წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ გუშინ ამ მოხდა დღეს აქცია მიმდინარეობს ახლა პარალელურად ხო საქართველოს მასშტაბით და მოთხოვნები უცვლელი რჩება და ძალიან კარგია ის რომ არის ახლა მაგალითად ბოლო რაც ნახე ინფორმაციები რაც ნახე წინაპლანზე უფრო გამოდიან სამოქალაქო აქტივისტები და ის ადამიანები რომლებიც არ აქვთ ასოცირება ამა თუ იმ პარტიასთან და ეს საზოგადოებაში მაინც გვინდა არ გვინდა დადებით განწყობებს იწვევს ამ აქციისაკენ ხო და თუ ტაქტიკურად შევხედავთ სწორი ტაქტიკაა აქციის ორგანიზატორების მხრიდან და მე ვფიქრობ რომ აუცილებლად ახლა თავისუფლებასთან ბრძოლა არავის არ მოუგია მაგრამ თავარია აი რას გავიღებთ ჩვენ რას საფასურს გავიღებთ გოჩამ ახსენა და კი ძალიან კარგია ის რომ ამ ფაქტმა საერთაშორისო საზოგადოებაში და ჩვენთან საზოგადოებაში შექმნა ის განწყობა რომ თუმე ჩვენ რო გვეგონა რომ რაღაც აღარ არსებობს ის წითელი ხაზები და ჩვენ არაფერზე ხმას არ ამოვიღებთ ასე არ ყოფილა ხო ჩვენ არ ამოგვიღია ხმა იმაზე რომ საპენსიო რეფორმი ძალიან ხუს გვარტყევენ არ ამოვიღეთ ხმა რომ აქციის გადასახადი გაიზარდა ყოველდღიურად რომ სახელმწიფო გვაღარიბებს და გვაყაჩაღებს ამაზე ხმა არ ამოგვიღია მაგრამ თავარი მე მიხარია მაინც მიუხედავად იმისა რომ ამგად ასეთ რაღაცებზე ხმა არ ამოგვიღია მე მიხარია მაინც რომ წითელი ხაზი გავიდა აქ კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულ სიმბოლური დაკირთვა აი ხო სკამი ხო თითქოს არაფერს არ ნიშნავს და არაფერს არ წარმოადგენს საზოგადოებისთვის პარლამენტის თავმჯდომარის სკამი რომელსაც ალბათ თვეში ერთხელ სვლიან თვითონ ფიზიკურად სკამს აი იმ სკამზე იმ ადამიანის ნახვა ჩვენთვის ყოფილა წითელი ხაზი ეს ძალიან კარგი ნიშანია მართლა იმისა რომ ჩვენ კიდე საბოლოოდ არ ყოფილვართ რაღაც გადაშენების ხმში ბატონო სამსონ ბამკაბახტაძემ განაცხადა და ამტკიცებდა რომ რეზინის ტყვეები ეს ქართული ოცნების ხელწერა არ არის და ეს მეტიც ნაციონალური მოძრაობის ხელწერა მანვე აღნიშნა და ხელისუფლების არერთმა წარმომადგენელმა რომ ეს ყველაფერი ოპოზიციამ ძალიან კარგად გამოიყენა და სწორედ მათი ბრალეულობიდან გამომდინარე პარლამენტის შეჭრასთან დაკავშირებით სწორედ
მათ მიიღეს შემდგომ ეს გადაწყვეტილება. Როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევაში აქციის მონაწილეების კონკრეტულად რომელიმე ოპოზიციური პარტიის ესე რომ ვთქვათ გადახარისხება რამდენად მართებული ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან. მეც ვიყავი აქციაზე, მაგრამ არც ერთი პოლიტიკური მხარისადმი არ არის ესე ვთქვათ დიდი სიყვარულით. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრი საქართველოში ყველაზე მაღალი წონადი პოლიტიკური ფიგურაა. ხო წარმოგიდგენიათ, პირველი პირია პრაქტიკულად ქვეყანაში და მისი ბრძანების, მითითების, გადაწყვეტილების გარეშე პრაქტიკულად არ უნდა ხდებოდეს არაფერი. ხო წარმოგიდგენთ, ეს ადამიანი საქმის კურსშიც არ არის, არც იმდენად სულელია ყოველ შემთხვევაში, რომ ის არ იცოდეს, რომ ეს იხმარეს, მაგრამ იმ ეტაპზე ალბათ უმალავენ, ან კაბინეტში ყავთ გამოკეტილი, ხო შეუძლებელია ნებისმიერი ტელევიზია თითქმის პირდაპირ ეთერში აჩვენებს და ყველა იმდენად მოვლენებს, რა სისულელია, მაგრამ დაიწყო თავიდან სოზარ სუბარმა გააკეთა პირველი განცხადება, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის სტილიაო და ჩვენ ამას როგორ ვიკადრებთო, არ გასულა 1 საათი, რომ დაიწყო ეს პროცესი, მთელი ღამე ამაზე რძენი იყო მარტო იმის ყურება, თითქოს და სანადიროდ გასული ადამიანები დასდებდნენ ადამიანებს, ეს რა იყო, რა ვიხილეთ. არ ვიცი, ამაზე დიდი ტრაგედია მე იმ სამართალდამცველებისაც გამკვირვებია ასე როგორ უნდა შეცვალოს თანამდებობამ ბრძანება, რა ბრძანებაზე საუბარი, როდესაც ადამიანს მისდევ ხარ და ცდილობ რომ ის დაასახიჩრო, დამიზნებით ესროლო, შეიძლება გარკვეულ მანძილზე არა ლეტალური, მაგრამ გარკვეულ მანძილზე ის მან შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის სიკვდილი. არავის უფლება არ აქვს. არავის უფლება არ აქვს. ხელყოს და მithumetet ძიმე დაზიანება მიაყენოს. მას კიდევ თავის გამოყენების წესები ქონია, ქვემოთ უნდა ესროლო და ანასხლებმა, რომ ფეხის ზემოთ არ უნდა წავიდეს და რაღაც. მაგრამ ჩვენ ნახეთ გავეშებული, არ ვიცი, სრულიად გავეშებული ადამიანები, როგორ დასდებდნენ ადამიანებს დასაზიანებლად. ამდენად მე იმის თქმა მინდა, რომ პრემიერ-მინისტრს, როდესაც ელემენტარული პასუხისმგებლობა არ გააჩნია, ელემენტარული ინფორმაციები არ გააჩნია, ელემენტარული ვერტიკალი არ აქვს დაკავებული და მის გარეშე მიიღება ესა თუ ის გადაწყვეტილებები, რომელი ხელისუფლების მყარ კონსტრუქციაზე უნდა საუბრობთ, უბრალოდ ერთი ადამიანი გამოკეტილი შუშის სასახლეში, რომელსაც ყველა კითხვას ვერ უბედავენ, თუ არა და მის გარეშე გადაწყვეტილებას ვერ იღებენ და ასეთ ქაოსშია ხელისუფლება მოქცეული, არც ერთი ადამიანი არ არსებობს, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას, როგორც ამა თუ იმ თანამდებობის პირი, როგორც წონადი პოლიტიკოსი. არ არსებობს ასეთი სახელმწიფო ვერტიკალში, შესაბამისად ჩვენ მივიღეთ ეს შედეგი. როდესაც თავის დროზე თუნდაც ნაციონალურ მოძრაობასაც ეს დაემართა, როდესაც მიხეილ სააკაშვილის გარეშე ვერ ღებულობდნენ გადაწყვეტილებებს, ზუსტად იმან მიიყვანა იმ შედეგები და იგივე განმეორდება და რომ სანამ ჩვენ გვექნება ბელადომანია, ვიღაც მესია, სანამ არ მოვა და მის გადაწყვეტილებაზე უნდა ვიყოთ ყველა ნებისმიერ ადამიანს, როდესაც თანამდებობა გეძლება, თუნდაც პრემიერ-მინისტრს უნდა გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ თავად იღებდა გადაწყვეტილებას და ყურმონი, მაგრამ ეს ადამიანები ხო თავის პოლიტიკური ბექგრაუნდით არ მოსულა იმ თანამდებობაზე, უბრალოდ არიან დროების დანიშნული, ჩვეულებრივად მარიონეტების ფორმის ადამიანები, კობახიძის გადადგომაც არანაირი შედეგის მომცემი არა, კობახიძე თალაკვაძე დინარაძე ეფექტური ერთადერთი გამოსავალი არის ხელისუფლება უნდა დაიწყოს გადაბარების პროცესი. უნდა მოაწესრიგოს პირველ რიგში საარჩევნო კოდექსი და შესაბამისად დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. როგორ ფიქრობთ, წავა ხელისუფლება იმ იძულებული იქნება, რადგანაც ისეთი ტალღა თემური ამბობდა, რომ აი ბოლო წვეთი გახდა თუნდაც ის გავრილოვის იმ სავარძელში მოხვედრა, ხო, მაგრამ ეს არ იყო მხოლოდ გავრილოვის საურძეში ყოფნის პროტესტი, ეს იყო ზუსტად იმ თემატიკით დაგროვილი მთელი ამ 7 წლის და თუნდაც 16 წლის და თუნდაც 25 წლის მანძილზე დაგროვილი და თან წამოვიდა ახალი თაობა, დამოუკიდებელი საქართველოში დაბადებული გაზრდილი ახალი თაობა, რომელიც აბსოლუტურად სხვაგვარად უყურებს სოფლიო პოლიტიკასთან. 21 საუკუნეა, სინათლის ეპოქა, კოსმოსის ხანა, ინფორმაცია თავისუფალია, ხელმისაწვდომია და მას შენ ვერ გამოკეტავებ, თორე იზოლირებული ვერ გიხოლება ეს და შესაბამისად, როდესაც ცელი ინფორმირებული ხარ, შეუძლებელია შენი ამა თუ იმ ფორმით ბრმა იარაღად გამოყენება და შესაბამისად მე ვეთანხმები იმ პათოსს, რომ მართლაც იმედის მომცემია თუნდაც
ყველაზე დიდი როლი ამ პროცესში მიიღო ახალგაზრდებს და მართლაც იმედის მომცემია, რომ ჩვენ მომავალი გვაქვს და საქართველოს ყოველთვის თუ დავკვირდებით მის ისტორიას, ყოველთვის ქონდა შეკავების პერიოდი, მაგრამ იფეთქებდა ამ ბოროტ ძალებს, ამარცხებდა, შემდეგ ისევ და ამ ბრძოლით მოვედით ჩვენ ეს არ ახალია ქართული ყოფიერებისათვის, ამაზე უარესები მოგვიცილებია და ამას მოცილებაც არ იქნება. გიორგი გახარიამ სპეცდანიშნულების რაზმებს მადლობაც კი გადაუხადა, რამდენად დაიცვა სახელმწიფომ ადამიანები გუშინ. მისი მთავარი ფუნქციაა ადამიანების დაცვა, ხო? ჩვენ ისიც გვჭირდება პოლიცია, რომ დაცული ვიყოთ ამა თუ იმ საფრთხეებისაგან. შესაბამისად, პოლიცია არ უნდა გამოვიყენოს, თუ ის ადამიანები, მოდი დავსვათ კითხვა, თუ ის ადამიანები ცდილობდნენ პარლამენტში შეღწევას და ის აღკვეთა. მაშინ პარლამენტს გარეთ რატომ ისწროხა? ხო? დაიცავ პარლამენტის შენობა, მე ვფიქრობ, რომ პარლამენტშიც რო შესულიყო ეს ტრაგედია არ იქნებოდა, ჩვენ უამრავი ადამიანის ჯანმრთელობას გადავარჩენდით, მაგრამ კარგი არ უშვებ პარლამენტში, იქ იმდენი სამართალ დამცავი იყო, რომ პარლამენტში იქნებოდა შეუძლებელი შესვლა, მაგრამ რა საჭირო იყო ძალადობა. აბსოლუტურად არ იყო საჭირო. როგორ ფიქრობთ, რამდენად ობიექტურად იქნება თითოეული საქმე გამოძიებული? არანაირ გამოძიებას ესენი არ ჩაატარებენ. შესაბამისად, მე ვფიქრობ მაინც, რომ ეს იყო ბრძანება გაცემული შუშის სასახლიდან, რადგანაც იმ ადამიანს არ გააჩენ, ის არ არის რეალურად ქვეყნის მმართველი. ის არის საკუთარი კორპორაციის ხელმძღვანელი და თუ კორპორაციაში დასაქმებული ადამიანები აგიჯამდებიან, მასზე ყველა ზომას იხმარო ეს ადამიანები გაანეიტრა. შესაბამისად გვიყურებს ასე ჩვენ ვართ მათ კორპორაციის თანამშრომლები და თუ რაიმე ზედმეტ ვიტყვი, მოცილეთ აქედან, რაც გვერდ მოცილეთ აქედან. უბრალოდ ელემენტარული სახელმწიფოებრივი მიდგომები არ აქვს საკითხებისად, ისინი არ მივიდოდნენ ამ დონემდე, მათ რო ქონოდათ სახელმწიფოებრივი მიდგომები, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ივანიშვილის მოსვლის დღიდან ამას უმტკიცებთ ამ საზოგადოებას ლეიბორისტული პარტია განსაკუთრებულად რომ ეს არ იყოს სწორი არჩევანი და ჩვენ შემდეგ არჩევნებში არ უნდა მიგვეცა შესაძლებლობა, მაგრამ საზოგადოების გარკვეული ნაწილმა მიცა ეს ბერკეტი და ჩვენ ნახეთ უკვე შედეგები იმ მცდარი არჩევანისა, რომელიც გააკეთა თავისუფლების მადლობა სამსონ ბატონო გოჩა. გუშინ მიმდინარე მომენტებში როგორ ფიქრობთ, რატომ დუმდა საპატრიარქო, სად იყო ქართული მარში? სად იყო ვასაძე და რატომ არ დაფიქსირდა მათი მოსაზრებები, რომლებიც ქართველობის, ეროვნულობის შენარჩუნებას ემსახურებოდა? რაც შეეხება ვასაძის ეგრეთ წოდებულ ლეგიონს, სხვათა შორის გუშინ დაიდო სტატია, რომლიდანაც გავიგე, რომ საღამოს გუშინ თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ესეთი ამბები ხდებოდა მასობრივი პროტესტის გამოხატულება იყო პარლამენტის წინ, ლეგიონის წევრები საკმაოდ მრავალრიცხოვანი ჯგუფები დადიოდნენ თბილისის ქუჩებში და ეძებდნენ ეგრეთ წოდებულ ჰომოსექსუალებს და მათ ჰომოსექსუალები ვათ ისინი მათ ყველა ის ადამიანები ცოტა ანსაღურე ან ცოტა გრძელი ტანსაცმელი ან ცოტა რაღაც განსხვავებული ტანსაცმელი არატრადიციული ყველა უმრავლესობისგან განსხვავებული ტანსაცმელი აწვია მათთვის ეს ყველა არის რაღაცა უმცირესობის კულტურული უმცირესობის და ისინი როგორც რაღაც უცხო სხეული, რაღაც ფორმით უნდა იქნენ დასჯილი, გაფრთხილებული, პრევენცია უნდა იქნეს მათის მხრიდან ჩატარებული, ან თვითონ უნდა გაგვიწევს, უნდა თვალი ჩაურო პრევენციას უძახი მათის მხრიდან ძალადობას, თვალის დალურჯებას, კბილების ჩამტვრევას, თმების გაკრეჭვას, გვერდების დალილავებას, რაღაც ისეთი მძიმე რაღაცა ფიზიკური დაზიანებების მიყენებას სხეულზე, რომლითაც ისინი ფიქრობენ, რომ იმ ადამიანს, განსხვავებულ ადამიანს დაუკარგავენ განსხვავებულობის სურვილს. ხო და ესეთი ჯგუფები გუშინ თუნდაც საღამოს თბილისში დადიოდნენ ამ მასობრივი პროტესტის ფონზე. რაც შეეხება ხო, რა ვიცი, რა უნდა და სხვათა შორის საკმაოდ რამდენიც ვერ შეიკრიბნენ, თორემ მე დარწმუნებული ვარ ბიძინა მათ გაუშვებდა კონტრაქციაზე, მაგრამ მაგის ეჭვიც და მაგის ფიქრი მქონდა, რომ არ იყო გამორიცხული, რომ ბიძინას შეეძლო და გაუჩნდებოდა აუცილებლად სურვილი სიმრავლის შემთხვევაში ეს ფაშისტური ორგანიზაციები მიეშვა სახალხო პროტესტის წინააღმდეგ. ხო, მაგრამ ეთყობა მე არ გამორჩალ თავიანთი დაუდევრობის და თავმოუგმელობის გამოც არა გამორიცხული, რომ ამას ვერ მოაბეს თავი. ეხლა რაც შეეხება საპატრიარქოს, რაც შეეხება საპატრიარქო მაინდა-მაინც რამე აქტიურობით არასდროს არ გამოირჩეოდა ასეთი
კატასტროფების დროს, როდესაც რაღაც საფრთხე ექნებოდა მასობრივად ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის მიღენების, ჯანმრთელობისთვის ზიანის მიღენების პრობლემის რაღაც სიტუაციები დგებოდა, მასობრივი მღელვარება იყო, ის ყოველთვის გამოიკეტავდა კარებს და იყო წყნარად. ამ დილით ახლა პოსტი წავიკითხე, სადაც Facebook-ზე ერთი ადამიანი წერს, რომ მანდილოსნების და პატარა მცირეწლოვანი ბავშვების მობილიზება გააკეთა, ერთი ჯგუფი შეკრიბა და როდესაც გაზის ჭურვები ისროლეს, ეკლესიისკენ, ქაშვედისკენ მივაშურეოდა, თხოვე მღვდელს, რომ შემომიშვით რა ბავშვებს დავიცავ და წვირწით მომიხურა მღვდელმა კარებიო, იყავით მან სადაც ახართ. ბატონო გოჩა. და ამ დროს რა სურს ღმერთს, როგორია ღმერთი? რატო გვისახა ღმერთს? ვერ გეტყვით ღმერთი როგორი არის, იმიტომ რომ მე ათეისტი ვარ და მე ღმერთის არსებობის არ მჯერა, მაგრამ მე ვიცი როგორია ქრისტიანების ღმერთი. მაჰატმა განდი ამბობდა, რომ ქრისტე ძალიან მომწონს, მაგრამ ქრისტიანები არ მომწონსო, იმიტომ რომ ისინი არც ერთი ქრისტეს მსგავსნი არ არიანო. მე ვიცი რა მოეწონებოდა ქრისტეს. როგორ ფიქრობთ, რა მოეწონებოდა? ქრისტე საერთოდ იყო ის ღვთიური არსება, რომელიც საყოველთაო სიყვარულს, მიმტევებლობას, პატიებას, ადამიანებს შორის უსაზღვრო, უანგარო სიყვარულს ქადაგებდა. მე ასეთი სიყვარული დანაკლებად მინახავ საქართველოში, არც სასულიერო პირებიდან, არც თუნდაც რიგითი მოქალაქეების მხრიდან, არც ჩინოვნიკებისგან და ვიცი, რა გითხრათ, ვერ გეტყვით, გამიჩნდება ალბათ სუსტი პასუხის გაცემა რასულ სამსონს. მაგრამ ალბათ აი ამ მონაცემებით ღმერთი ნამდვილად ვერ იამაყებდა ჩვენ. არა, ღმერთისგან თუ ქრისტე არის ჩვენი ღმერთი, რაშიც ეჭვმეპარება, ქართველების ღმერთი, ალბათ ჩვენი ღმერთი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ მასავით არ ვიქცევით, იმ წესით არ ვქორობთ, მე ბიბლია ძალიან კარგად მაქვს შესწავლილი, ძალიან კარგად ვიცი ქრისტიანობის შინაარსი და ჩვენ ქართველები ძალიან ნაკლებად ვცხოვრობთ ქრისტიანობად. მაგრამ უყვარს მისი სახელიც. ხო, მის მანიპულირებთ, იმიტომ რომ ვიღაცა თუ ყავს საცემი, აუცილებლად ქრისტეს სახელით უნდა ვცემოთ. ვიღაცაზე ძალადობა თუ გინდა აუცილებლად ქრისტეს სახელით. ადამიანების გადასახედიდან ქრისტიანებს ნუ შევაფასებთ, აი იმ ადამიანების სახით ქრისტიანებს. ახლა უმრავლესობიდან ვსჯელობ, რა თქმა უნდა. მადლობთ ბატონო გოჩა. თემურ. გავრილოვის განცხადებას მოისმენთ, ან უბრალოდ წაიკითხავდი სოციალურ ქსელში, მან თქვა და გამოხატა სურვილი, რომ რუსული მხარე საქმის გამოძიების პროცესში აუცილებლად უნდა ჩაერთოს. არ იქნება განცხადება, რომ შევხედავთ ეხლა დღეს რა მოხდა, 305 ადამიანზე მეტია დაკავებული და სასამართლოში ასე მიყავთ 10 კაცი აყავთ. მოსამართლე დღეს 10 ადამიანი დაეტევით, 12 თუ დაეტევით, 12 ამოდით და ყველას 10 და 12 დღით უშვებენ ციხეში. ახლა აღარ იქნება კონკრეტული არ ამგონია ახლა გამორიცხულია კიდე გაბედონ და რუსული მხარე გამოძიებაში ჩავარდა. პრინციპში მაინცი დაგვეთა შესრულებულია. მაგრამ მაგას ვამბობ, ისედაც თუ სხვანაირად შევხედავთ ამ საკითხს, რუსული მხარის ჩართვა რასაც გამოიწვევდა ამ პროცესებში, შედეგი დაადგა უკვე და დიპლომატიურ ენაზე ამასაც ნიშნავს ეგ თუ არა სავალდებელო რომ ფიზიკურად ეხა რუსი გამოძიებლები ჩამოვიდნენ აქ ძალიან კარგად ხედავს ყველა რომ საქართველოს სახელმწიფო იქცევა ისე როგორც მოიქცეოდა ის რუსი გამოძიებელი და რუსული მხარე აქ ორიაზე არ არსებობს გუშინაც მასე მოიცა და დღესაც მასე იქცევა სასამართლოზე როდესაც პირდაპირ ხალხი ვახო მეგრელიშვილი წაიყვანეს ლაივი ქონდა ჩართული ოცმა პოლიციელმა რა გითხრათ ეხა ვახოს ჯერ ადამიან ვახოს დაჭერა რომ თავში მოდიოს საერთოდ ხო რაღაცა პრობლემები აქვს ამ ადამიანებს მაგრამ იმის გამო ლაივი ქონდა ჩართული ასე პირდაპირ ჩემი მეგობრები წაიყვანეს პირდაპირ ბარიდან გამოვიდა რომელიც რუსთაველის ქუჩაზე მდებარეობდა და პირბადე ეკეთა და პირდაპირ გადაუკოჭეს ხელები და 10 დღით დააკავეს სადარბაზოებში სახლებში ვარ ეზოებში დაძდნენ ამ ადამიანებს ხო და ეხლა მეც ის რუსული დეპუტაცია მეც რა შეგვიკეთავდა ეხლა კი დიდი სიამოვნებით დახვიდავდა ხო 21 საუკუნეა და ცოტა ჭირს თან ასე ჩალით არა გადახურდა სოფლიო და პროცესები სხვანაირად ვითარდებოდა სხვაგან ბრძოლისველი ხო და თქვენ უქნას რომ არც მაგას არ დაიხოს რუსეთი არც მაგაზე უკან თუ ჩვენ სიმაღლეზე არ დავდექით მაგრამ ამ ეტაპზე ასე ეხა მისი მოთხოვნა დამოუკიდებელი ეხა 305 ადამიანი დაიჭირეს ვისაც დაეციეს და ხელი მოგიდეს ყველა დაიჭირეს და ვინც ვერ დააზიანეს ისინი წაიყვანეს იმაში დაზიანებულებიც წაიყვანეს და სასამართლო Facebook-ზე სურათი დაიდო
ადამიანი, რომელსაც თვალი აქვს ალურჯებული სავარაუდოდ რეზინის ტყვია აქვს მოხვედრილი, მთელი ღამე გაატარა სამმართველოში, არანაირი სამედიცინო დახმარება არ აღმოუჩინა და დღეს აქვს სასამართლო. 10 დღე წავა ციხეში, რაღაც ციხეში იმ მოთვალზე 10 დღეში კიდე რა მოვა, სხვა საკითხი არის, ხო? ანუ ჩვენ თუ გვეგონა რომ რაღაც ქართული პოლიცია ვიძახოთ, ქართული სამართალდამცავები და გვეგონა ქონდა წარმოგვიდგენა რომ ეს ადამიანები ისე არ მოიქცევიან როგორც აქამდე იქცეოდნენ, ეს სტერეოტიპი დაიმსხვა და თურმე რუსულ ვიდეოებს ვაზიარებ თანდახან მე და გოჩა რუსული პოლიციელები როგორ იქცევიან. იგივე ზუსტად იგივე დამნახეთ აქციებზე, რასაც აკეთებს რუსეთში პოლიციას, გუშინ იგივე გააკეთა ქართულმა პოლიციამ, რასაც თუ შევხედავთ ეხლა სტანდარტების მიხედვით, რუსული სტანდარტები სასამართლომ დღეს დაადასტურა ის დაჭერები, დაადასტურა. ერთი პოლიციის საფუძველზე იჭერენ ათეულობით ჩვენების საფუძველზე ათეულობით და ასეულ ახლა ერთ პოლიციელი ჩვენ ოთხივეს შეგვიძლია ერთმა პოლიციელმა გამოვიდეს და თქვას რომ ჩვენ რაღაცა საზოგადოებრივი წესის ვარღვევით და ოთხივე დაგვიჭირეს. ეს არის სისტემური პრობლემა. ეს დავამატებ ვახო მეგრელიშვილი, რომელიც არის იმ პარტიის წარმომადგენელი, უიშვიათესი ერთადერთი პარტიის მქონე საქართველოში, რომელიც ყოველთვის წინააღმდეგია საქართველოში ხელისუფლების რევოლუციური ცვლილების სცენარით განვითარების, რომელიც ყოველთვის გამოდის იმის წინააღმდეგ, რომ არანაირი რევოლუცია საჭირო არ არის, მხოლოდ არჩევნების გზით. წარმოიდგინეთ, ეს კაცი დაჭერილი არის სავარაუდოდ ახლა წაყენებული იქნება ამბოხში, უკანონო ამბოხში მონაწილეობა. წარმოიდგინეთ, ხელშეწყობა, მინიმუმ ხელშეწყობა კაცი, რომელიც არის ყველაზე ცნობილი იმ 300 პიროვნებაში, რომელსაც საქართველოს იცნობს, რომ ასეთი წყნარი და ასეთი არარევოლუციური განწყობების ადამიანი, წარმოიდგინეთ ახლა იმათი დასაბუთება იმ 304 ადამიანის დანაშაულის დასაბუთება, რომელიც კიდე მის გარდა დაჭერილია და თუ ვახოს ეს გაუკეთენ, წარმოიდგინეთ როგორი აბსურდული ბრალდებებით იქნებიან დაკავებულები ის 304 და სასამართლომ დღეს დაშტამპა მათი დანაშაულები. პრინციპი აქვს რა, აყავთ და ყველას ერთიანად 10 კაცს ამ 10 კაცმა გუშინ პოლიცია შეუშალა ხელი საზოგადოებრივი წესრიგის დამყარებაში. 12 დღე მოჭიშტი თვალები აქვს. ხო, არა, უპირიქით მუშაობს ამგემა თუ არიციან, ვინ უნდა იცოდეს. არიციან და იდიოტები არ კრიზისული მართო აქვს ნულოვანი არის. ხო და არა კრიზისების ხო კარგად იციან. თემურ ძალიან მოკლედ ყოველ შემთხვევაში მთელი ის პერიოდი ხო კრიზისში ყავთ ქვეყანა და მინიმუმ ეს მაინც უნდა ესწავლოთ რომ როგორ ხო და მართვა თუ იცი კრიზისის გეტყობა ეგ და არა კრიზისი და არიციან მართვა ზოგადად. თემურ, მაშინ როცა ჩვენ საუბრობთ, რუსი ტურისტები საქართველოში ჯავშნებს აუქმებენ, ხო? ეს გავრცელდა დღეს. ძალიან მოკლედ შევაფასოთ. ნუ ახლა ეს ეკონომიკისთვის და მომსახურების სფეროს ბიზნესთვის რამდენადაა კარგი, არ ვიცი, მაგრამ ზოგადად პოლიტიკურად თუ შევხედავთ ის ტურისტი, რომელიც იმის გამო ჯავშას გაუქმებს აქ რაც გუშინ მოხდა, ამ ასეთი ტურისტების განწყობა უკვე გასაგებია ჩვენთვის, რა განწყობით და როგორ უყურებენ ჩვენ ქვეყანას და რატო ჩამოვიდიან. აი ჩვენ საუბრობთ ქვეყანაზე და ადამიანებზე, რომლებიც შავი ზღვის პირეთი, აფხაზეთი წაგვართვეს და თვითონ ბათუმში ჩამოვიდიან დასასვენებლად, ხო? ყველაფერი ნათელი, ამით ყველაფერი კარგად ჩანს თუ ვისთან და რასთან აქვს საქმე. ეს ეკონომიკისთვის ძალიან ცუდია და ზოგადად ეკონომიკური ურთიერთობებისთვის ძალიან ცუდია, როდესაც პოლიტიკური ფაქტორმა განკი, რა თქმა უნდა, რაღაცა დოზით იმოქმედეს, მაგრამ ის რო ახლა მან რაღაც კრიზისი გამოიწვიოს და ნუ ლარის კურსზე რა თქმა უნდა, ახლა ლარის კურსს მაინც არაფერი არ ეშველება. ტურიზმი არა ის სფერო, რომელსაც შეუძლია თქვა ეკონომიკაში ვალუტების კურსებს შორის რაღაც სტაბილური შეინარჩუნოს ბალანსი, ამას ტურიზმი ნამდვილად არ ყოფნის, ასე რომ ნაკლებად საშიშია და ნაკლებად ახლა ის რომ ჩვენ ამის გულით დავიქცევით ხო მეტი უკან ეკონომიკურად ეს პროცესი ჩვენ არ წავყვას. საქართველო თუ წარმატებული ქვეყანა იქნება, რა ფულსაც რუსი ტურისტი ხარჯავს საქართველოში, მერწმუნეთ ევროპული ქვეყნებიდან ორიმდეს დახარჯავენ წარმატებული ქვეყნებიდან, როდესაც იმათთვის მოთხოვნადი ქვეყანა თუ გავხდებით და უკეთესი ქვეყანა ვიქნებით, ვიდრე რუსი ტურისტებისთვის ვართ ახლა. მადლობთ. დავიდეთ დაგემშვიდობებით ბატონო სამსონ, ოპოზიციური სპექტრი როგორ იქნება იმ პროცესებში ჩართული სამომავლოდ როგორ ფიქრობთ? ბუნებრივია ამ პროცესებმა გააერთიანა საერთო მიზნისაკენ ოლიგარქიული მმართველობა უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში და მომწიფებულიც არის საზოგადოების ეს განწყობებიც იძლევა იმის თქმის საფუძველს რომ პროცესი შეუქცევადი იქნება
და ოლიგარქიული მართლობა უნდა დასრულდეს ამისათვის, საერთო მიზნისათვის გაერთიანებულია, მე რასაც ვხედავ ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია, ქარდა პატრიოტთა ალიანსისა და ქართული ოცნებისა საერთო პოზიციაზე tkაnan, რომ შეთანხმებული არიან, რომ ოლიგარქიული მართლობა დამაზიანებელია ამ ქვეყნისთვის, ცუდია ამ ქვეყნისთვის, შესაბამისად, თავარი მოთხოვნები ალბათ გაჟღერდება დღეს, თუ რას ითხოვენ, თუ რა მოთხოვნები აქვს საზოგადოებას და მე ვფიქრობ მაინც რომ მოთხოვნები ესაა რომ ხელისუფლების ცვლილების პროცესი უნდა დაიწყოს. აქ ერთეული პერსონების გადაყენება, მოცილება ამათვე თანამდებობიდან აბსოლუტურად არ ცვლის არანაირ სურათს, შესაბამისად ამ მოთხოვნებში გაერთიანებული ოპოზიცია ამის შემდეგ უკვე როდესაც მიაღწევენ ამ მიზანს, შეაცვლებინებენ საარჩევნო კოდექსს შემდეგ ჩვეულებრივ საარჩევნო პერიოდი დადგება, ყველა პარტიას ექნება თავისი ხედვები, თუ რისთვის უნდა აერჩიონ ესა თუ ის პარტია, მაგრამ ამ მდგომარეობამდე მისაყვანია, მე ვფიქრობ, საზოგადოების მზაობა არის და გუშინდელმა, თუნდაც დღევანდელმა მიმდინარე მოვლენებმა და საზოგადოების განწყობები იძლევა ამის თქმის საშუალებას, რომ ხელისუფლებას არ დაუხევს საზოგადოება დიდხანს უთმინა, მაგრამ უთმინებასაც აქვს თავისი საზღვარი. ალბათ ის იყო ბოლო წვეთი, რაც აკადრეს ქართულ საზოგადოებას, თუნდაც ჩვენ სულ ვამბობთ, რომ ხელისუფლებას მათი სითავხედე მივიდა იქამდე, რომ სიმბოლურად და შეიძლება სიმბოლურიც იყო დატვირთვა იმდენი გოჩამაც თქვა, რომ იმ ორგანიზაციას აქვს თავისი დატვირთვა და თავისი მისია თუ რა უნდა გაეკეთებია, მაგრამ სიმბოლური იყო, რომ უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელის სავარძელში იმ ფორმით წარმოგვიდგა, ესეც გარკვეული მესიჯია, არა პირდაპირი მესიჯია, რომ მიეჩვიო რუსული გავლენებს, რუსული დასავლური არა, რუსული დასავლური ჩვენ ხო გვარწმუნებს წერანები საუბარი მადამი, რომ დასავლეთიდან მოდის ყველაფერი ცუდი და თურმე ჩრდილოეთი არის საუკეთესო მაგალითი, რომელსაც უნდა ვისაც არ უნდა მივბაძოთ, ალბათ ჩრდილოეთია. შესაბამისად ქრისტიანული სამყაროს დავასრულებთ, რომ ქართულ საზოგადოებას კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩემის გადასახედიდან, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ასე გაგრძელება და ყველაზე კარგი პერიოდია, რომ დავასრულოთ, ალბათ თითოეულ ჩვენთაგანი შინაგანად მაინც მზად არის იმისათვის, რომ ამ პროცესში მიიღოს მონაწილეობა, ჩვენ მზად ვართ, ჩვენ ღებულობთ მონაწილეობას და შესაბამისად შევეცდებით, რომ ეს მივყვანოთ ბოლომდე. დიდი მადლობა თქვენ მოწვევით ჩვენთან ერთად მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და დაგემშვიდობებით აქვე. ძვირფასო ტელემაყურებლობა, დღეისათვის გადაცემა დისკურსი ამით დასრულებულია. გადაცემის სტუმრებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლეიბორისტული პარტიის ქუთაისის საქალაქო ორგანიზაციის კოორდინატორი ბატონი სამსონ გუგავა, სამოქალაქო აქტივისტი ბატონი გოჩა ჩხეტია, თემურ ცამციშვილი, ორგანიზაცია რუსეთი ოკუპანტიას წარმომადგენელი, პარტია გირჩის ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი რუსეთი ოკუპანტია. გემშვიდობებით პარასკევამდე ნახვამდის. საზაფხულო აქცია ქუთაისის ცენტრალურ საცურაო აუზზე. აქ შეგიძლიათ დაისვენოთ